მამა გაბრიელი ისევე როგორც ყველა წმინდანი მიწიერად მოაზროვნეთათვის რამდენადმე გაუგებარია. მაგრამ სწორედ ამ გაუგებრობის მიღმა იმალება ყველაზე ღრმა საღვთისმეტყველო აზრი. მამა გაბრიელმა საკუთარი თავი, თავისი ადამიანური დიდება და ეგოიზმი თავისივე სალოსობით მიწასთან გაასწორა, რათა მის გულში მხოლოდ ქრისტეს სიყვარულს ემოქმედა ყოველგვარი დაბრკოლების გარეშე. ჩვენ ხშირად გვგონია, რომ ნამდვილი წმინდანები სადღაც შორს, ძველ საუკუნეებში წიგნის ფურცლებზე დარჩნენ. მამა გაბრიელი კი ჩვენი თანამედროვეა. ის მაგალითია იმისა, რომ სახარება დღესაც ცოცხლობს. მისი სიწმინდე ჩვენთვის ერთდროულად მხილებაცაა და უდიდესი ნუკეშიც. მხილებაა, რადგან ჩვენს კომფორტულ და კომპრომისულ ქრისტიანობას აშიშვლებს. ხოლო ნუკეშია იმიტომ, რომ გვიჩვენებს ადამიანს აი ამ ჩვენს რთულ ეპოქაშიც კი შეუძლია გახდეს სიყვარულის ცოცხალი ჭურჭელი. ტოტალიტარულ.